ვიდეოში უნდა გესაუბროთ თუ რა ხდება ადამიანი, როდესაც მოწევას ანებებს თავს. 20 დღე არის უკვე. არ მომიწევია და ძალიან ბევრი რამე შეიცვალა, ძალიან ბევრი რამეზე შემეცვალა შეხედულება და მინდა ეს გაგიზიაროთ, ანუ რა მოხდა 20 დღის განმავლობაში. პირველი ერთი კვირა ძალიან გამიჭირდა, გამიჭირდა რა, ისეთნაირად უძილობები და რაღაც ნერვული აშლილობა რაღაცები მქონდა. მაგრამ გადავიდა რა, გადაიარა, არაფერი ისეთი საშინელება. მოთხენა შეიძლება. რა შეიცვალა, მოკლედ რა შეცვალა 20 დღემ ჩემ ცხოვრებაში, ამაზე მინდა გესაუბროთ. სანამ საუბარს დავიწყებდე, ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდე. ყველაფერი შეიცვალა, შეიძლება ითქვას, რა ვიცი, ძალიან ბევრი რამეზე ესე რადიკალურად შევიცვალე შეხედულება. საერთოდ სხვანაირად დაუწყე ყველაფერს ყურება და ადრესო ჩემთვის ეთქვა, რომ რაღაცა პლანი, რაღაცა მატორმუზებს და რაღაცა კონებას მიბინდავსო, შეიძლება, რა ვიცი, თავი შემეკლა იმის მტკიცებაში, რომ ეს ასე არა. მაგრამ რაღაც გარკვეული დოზით ამაში არის სიმართლე. მართლა ძალიან ისეთნაირად მოქმედებს, რომ აი მოკლედ რომ თქვა, სიფხიზლეზე მაგარი кайფი არ აქვს არაფერს. ადამიანი როდესაც სიფხიზელი ხარ, ხო არ ვიცი, შეიძლება რაღაც ასაკიდან იყოს გამომდინარე, შეიძლება რაღაც გარკვეული რაღაც მიზეზები ქონდეს აი ამას ყველაფერს, მაგრამ აი რეალურად რაც მოხდა ის, რომ საერთოდ არ ვფიქრობ დაჟე, რა ვიცი, არ გვაზე, არც გაზრდაზე, არაფერი საერთოდ არა, ისეთნაირად ვარ აი ამის მიმართ. ამომივარდა საერთოდ აი ეს ინტერესის სფერო და რაღაცა. როდესაც მთელი ცხოვრება ამაზე ვიყავი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცა ხანდახან არ ამგონია, რომ ისეთნაირად მოხდეს ეს ყველაფერი, რომ საერთოდ ვარი თქვენ, რომ არ მინდა მართლა რაღაცნაირად, ისეთნაირად ვარ, რომ რა ვიცი, აბა, მე თვითონ გაურკვევლობაში ვარ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცნაირად ურთიერთობას შევწყვეტ, ჩვენ ურთიერთობას გავაგრძელებ, ჩემოგარგებო მე, რაც შემეძლება, ჩემგან გამომდინარე მოგცემ და იმ რჩევას, რაც მართლა ცხოვრებაში მინდა რომ გამოგადგეთ. მარტო არ არის, მარტო დამიჯერეთ, მარტო პლანის მოწევა და მარტო პლანის გაზრდა არ არის ეს ცხოვრება, ეს არის რაღაც ჰობი, შეიძლება ადამიანმა რაღაც ჰობად რაღაცა აიყვას, თორე აი ამაზე რაღაცა მთელი ცხოვრების გადადება იმის გამო, რომ პლანს ვეწევი და რაღაც პლანს მიუძღვნი მთელ ცხოვრებას, სისულელეა ეს, არც გაიფიქროთ. უფრო მეტი მნიშვნელოვანი რაღაცები არსებობს ცხოვრებაში, ვიდრე ეს პლანი. ანუ რა შეიცვალა კონკრეტულად? აი უფრო რაღაცნაირი აი ეს შინი გამიჩნდა რაღაცა კარგი საქმის გაკეთების. მე არ ვამბობ, რომ მოვწევდი და რაღაცნაირად რაღაც მესარე. აი უფრო რაღაც სხვანაირ მუღამზე მოვედი ყველაფრის, უფრო რაღაცა ფხიზელი თვალით აი ეს რაღაცეებს, რასაც ვერ ვამჩნევდი, აი ესეთი რაღაცეების შემჩნევა დავიწყე. და ძალიან მომწონს ეს მდგომარეობა ზოგადად. აი ეს მდგომარეობაც, რაც მდგომარეობაშიც ეხლა ვარ. არის რაღაც გარკვეულ მომენტში რომ ეწეოდი თითქოს და რაღაც ბუნებასთან უფრო მაახლოებ და ღმერთთან უფრო მაახლოებ და ასე მეგონა ყოველ შემთხვევაში და რაღაც იყო, რაღაც სიმართლე არის ამაში, რომ ბევრ რაღაც იმისთან რაღაცეებზე გაფიქრებს, რომ მაგრამ ხიზელი უფრო მაგარი აზრები და უფრო მაგარი ფიქრები მოდის ადამიანს. როდესაც ეს გონება ტვინი გასუფთავებული არის აი ამ ყველაფრისგან, უფრო მაგარი აზრები და უფრო ყალსაა ნათქვამ იფხიზლეთ. ეხლა ესეთი პერიოდია, ჩემოგარგებო, ყველა ადამიანმა რაც შეიძლება ფხიზლად უნდა იყოს. ფხიზელი მე არ ვამბობ, რომ იქონებრივად ფხიზელი, რასაც ხვი. აი ეხლა ეს მომენტი არის, ჩემოგარგებო, როდესაც არ შეიძლება, როდესაც შეცდომის დაშვების უფლება არავის არ გვაქვს. ამიტომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ეცადეთ, რომ რაღაცნაირად რომ ხიზელი თვალით უყუროთ აი ამ ქვეყანას და აი ამ ყველაფერს. უფრო მეც ნახავთ, უფრო მეც შეამჩნევთ.
საღაზრზე იქნებით და უფრო ათლად დაინახავთ თქვენს მომავალს თუ რა გელოდებათ. ძალიან ისეთნაირად არ ვიცი დაჟე როგორ თქვა, ბინდავს აი ეს გონებას რაღაცნაირად კი რაღაც მომენტში თვითონ ფიქრებში რაღაცეებში, მაგრამ რეალურად აი ფიზელი გადმოსახედიდან რო უყურებ, ძალიან ბევრ რაღაცას აკეთებ ისეც, რო ფიზელმა ფიზელი ადამიანია ესეთ რაღაცას არ გააკეთებს. არ ვიცი როგორ იქნება და რას გავაგრძელებ და როგორ ანაერად, მაგრამ ერთი ზუსტად ვიცი, რომ ჩემ ცხოვრებაში არასოდეს ნარკოტიკებს არ გავეგარებ, დასალებს არ გავეგარებ. ну ახლა ამას არ ვიცი, ბოთლს არ გავეგარები, ეს უეჭველი ვიცი, იმიტომ რომ ამაზე მეტი საშინელება მე არ ვიცი, აი ეს ბულბულატორს რო ეძახი და ბოთლი რო ეძახი, ეს არის რაღაც ჯოჯოხეთის საშინელება. თუ მოვწევ ამასაც, აი ესეთნაირად ძალიან იშვიათად სიგარეტით რაღაც საღამოები წილის წინ ზელაქსის პონჩი, თორე აი ესე გადაყოლილი მოწევა ვიჯებო, ჩემოგარგებო, მართლა არ გიჩებ და არ ვიცი, ძალიან ბევრი დრო დამეგარგა, ძალიან ბევრი დრო დამეგარგია აი ამ ყველაფერში. აი ამ არქის ფუნქციონირებას კიდე რაც შეეხება, მე როგორც თავიდან შეგპირდით, თავიდან ვთქვი, რომ რაც არ უნდა მოხდეს ჩემ ცხოვრებაში, ამ არხს არ გავაუქმებ მეთქი და მართლაც ასე იქნება. შეიძლება რაღაც გარკვეულწილად, შეიძლება რაღაც უნდა მიმართულებაში უძვალო, მაგრამ დაკავშირებული იქნება მაინც აი ამ მარეხუანასთან და აი ამ ზეგავლენებთან. მე არ მოვიყვან არანაირ მაგალითებს და მე არ დავიწყებ რაღაც ინტერნეტში მოძიებას და რაღაც ამოკრებას. ყველაფერს რაც ჩემ ცხოვრებაში გადავიტანე, აიქიდან გამომდინარე ვიტყვი, აიქიდან გამომდინარე დავდება მე ვიდეოებს. და უკვე არჩევანის გაკეთება თქვენთვის მომინდვია. დარწმუნებული ვარ, ყველაფერს სწორად გაიგებთ და ყველაფერს სწორად აღიქვამთ. აი ეს მინდოდა რაც რომ ეთქვა. არ ვიცი ვინც ვისაც გიყვართ ეს ჩემი არხი, ვისაც გიყვართ აი ამ ვიდეოების ყურება, ვისაც მოგწონდა ეს ვიდეოები, არ ვიცი მედია დარჩებით ჩემთან ერთად ამ არხზე და ერთად რაღაცნაირად უფრო განვავითარებთ და უფრო მეტ სასიკეთოს გავაკეთებთ აი ამ ახალგაზრდებისათვის, რომლებსაც ეს მარეხუანა რაღაც ისეთი რაც სასწაული მონია, რაც რომანტიკის სფეროში გადადით უფრო და ვიცი მეც ვიღავი მაგასახში და მეც ვიცი რა არის ეს და რას გძნობენ ეს ახალგაზრდები, მაგრამ აი მინდა რომ აი თქვენი დახმარებით, ჩემი ამ გამომწერების დახმარებით, ვინც ცოტა ჩემასაკთან ახლოს ხართ და ვინც უკვე იცით თუ რას ნიშნავს ეს და რა არის ეს ყველაფერი, აი თქვენი დახმარებით მინდა რომ იმ ახალგაზრდებს რაღაცნაირად იმ ახალგაზრდებამდე დავიტანოთ, რომ ეს სომიერება და რო რაღაც ისეთნაირად თუ დავიდეს ეს აი ამ ახალგაზრდებამდე. თქვენი დახმარების ზინედი მაქვს, თქვენი თანადგომის ზინედი მაქვს. სიფხიზლეს ყველაზე მაგარი кайფი.